წინა ხელისუფლებამ საკონსტიტუციო ცვლილებები განახორციელა და მე თითიც არ დაუდია და ფაქტობრივად დაგვიტოვა ის ვალდებულება, რომ ახალი კონსტიტუციის მიხედვით ჩვენ გავხორციელებინა ცვლილებები მთელ რიგ კანონმდებლობაში, მაშინ ჩემი პოზიცია იყო უარყოფითი იმასთან დაკავშირებით, თუ რა ფორმით დაგვხვდა უშიშროების საბჭო. მე ადრეც მithქვავს და ეხლაც გავიმეორებ, რომ ეროვნული უშიშროების საბჭო რეალურად შექმნეს გიგაბოკერიასთვის, დატოვეს უпростоრად ახალი კონსტიტუციის შემდგომ, რომელიც 2010 წელს შეიცვალა, მხოლოდ იმის გულისთვის, რომ იქ მომხდარიყო საიდუმლო მუხლით ფულის აკუმულირება და შემდგომ ეს ფული დაეხარჯათ ლობისტურ კომპანიებში ვიწრო პოლიტიკური ინტერესებისთვის და ეს შემდგომში დადასტურდა კიდეც. ამიტომ ის მოდელი, რაც ჩვენ დაგვხვდა, იყო აბსოლუტურად მიუღებელი. მე გახდეთ ინიციატორი, რომელმაც შეიმუშავე კონსტიტუციის შესაბამისად ცვლილებების პროექტი, როგორც ეროვნული უშიშროების საბჭოში, ასევე მოხდა ფუნქციების გამიჯდა კრიზისების მართვისა და ეროვნული უშიშროების საბჭოს შორის. მაშინ მე ეს პროექტები შეუთანხმე, უბრალოდ ვიტყოდი კონსულტაცია გავიარე პრეზიდენტთან, პრემიერთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან, რათა მაქსიმალურად არ ყოფილიყო პრეტენზიები კონსტიტუციური ჩარჩოდან გამომდინარე. და სწორედ მაშინ მოხდა. ჩემი პოზიცია დღესაც იგივე რჩება, ეროვნული უშიშროების საბჭოს რეალური ფუნქცია არის პრეზიდენტის რჩევის მიცემა და ამას მეტი ამის იქით ვერ მიდის. იმდენად კანონის მიხედვით, დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით, ეროვნული უშიშროების საბჭო იღებს მხოლოდ ერთადერთ გადაწყვეტილებას. ეს არის შეიარაღებული ძალების რიცხოვნობის განსაზღვრა, რომელიც ბოლო არ ვიცი 20-25 წლის განმავლობაში საერთოდ არ შეცვლილა და სულ ერთი ციფრი არის მომდის ფურცელი, რომელზეც ხელს ვაწერ. რაც შეეხება თვითონ ეროვნული უშიშროების საბჭოს ფუნქციას, ფუნქციურად მას არაფერი, ასე ვთქვათ, ძალა არ გააჩნია, რაც არ უნდა ურჩიოს ეროვნულ უშიშროებმა საბჭომ თავად პრეზიდენტს, როგორც ასე ვთქვათ, კონსულტაციის თათბირის მოსურნეს, პრეზიდენტს შეუძლია ნებისმიერ შემთხვევაში მიიღოს ის გადაწყვეტილება, რაც მას კონსტიტუციით გააჩნია. ამიტომ ინფორმაცია, როცა და პრემიერი არის მთავრობის მეთაური, პარლამენტი არის პოლიტიკის განსაზღვრელი და სწორი არის ჩვენ საპარლამენტო მმართველობის მოდელისკენ მივდივართ. პრეზიდენტის ფუნქცია და მისი მთავარსარდლობა ეს არის სიმბოლური, მაგრამ ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი. ასეთივე მთავარსარდალი არის ესპანეთის მეფე, დიდი ბრიტანეთის დედოფალი, მთელი რიგი ქვეყნების პრეზიდენტები და აქ რაღაცა გასაოცარი არ იყოს, რომ პრეზიდენტს ვართმევთ რაღაცა მნიშვნელოვან მიზნებს. თუმცა პატერაგი, აქ რაზე არის, რასთან დაკავშირებით არის უკაცრავად მთავარი შეკითხვა. რატომ ხდება აკუმულირება ხელისუფლების